გვაქვს მე ერთი წამი. აი სწორედ სპორტის სასახლეში პირველ საათზე ჩვენ გენერალური რეპეტიცია გვექნება და აი ეს უკვე რასაც შევპირდით, ეს მზად არის, არტპალასი დაგვეხმარა და ეს ნომერი სითი მთლიანად ეძღვნება ახალ თაობას. ეს სასიგნალო ნომერია, ჯერ არ გამოსულა, ამას თქვენ დაგიტოვებთ. მადლობა. და მადლობა არტპალას, მადლობა მარინაკას და რაც თორე მადლობა ყველა იმ ფოტოგრაფს, ვინც სრულიად უფასოდ ბუნებრივი ამ ნომრისთვის იმუშავა და მობილიზება დაიწყება პირველი საათიდან და მერე ბუნებრივია ყველა ამ ადამიანს ჩვენ ველოდებით სპორტის სასახლეში საღამოს 9 საათზე. მე მგონი ეს რამ არ ყოფილა. არა, მართლა უპრეცედენტოა. მადლობა მინდა უთხრა აუცილებლად გარდა ამ პოპ-როკ ჯგუფებისა ჩვენისა და იურაიხიპი ვახსენეთ, აი ეკა მახსენა ძალიან საინტერესო კულმინაციური გიმნი იქნება ეს თბილისო ლაღიძის, რომელიც დავით ევგენიძის არანჟირებით არის დათოსი, დათოს მონაწილეობას იღებს და სუხიშვილებს მიიღებენ მონაწილეობას საინტერესო ფორმით, მინდა მათ. ანუ როკი, პოპი, სუხიშვილები, ბოლოს რა შეეხება ბილეთებს, მოდი დროს არ დავკარგავ. ბილეთები ჯიზე იყიდება, არ ხუმრობ, ნამდვილად შეგიძლიათ ბილეთები ჯიზე იყიდო და ასევე სპორტის სასახლის სალაროებში აუცილებლად. ასე არის, ნუ აი სიმბოლური ყველაზე ისეთ დავადეთ 10 ლარი, იმიტომ რომ ბევრმა შეძლოს ყიდვა და მოსვლა. თან ტევადია სპორტის სასახლე. მადლობა ამ აქციისთვის, დრო ამოიწურა სამწუხაროდ. ყველას ერთად გელით 15-ში საღამოს 9 საათზე ტელევიზორებთან, ან თუ მოხვალთ სპორტის სასახლეში, კიდევ უფრო კარგი იქნება. აუცილებლად მოდით, ბილეთები უკვე იყიდება, კიდევ ერთხელ გეტყვით, ბილეთები ჯიზე და სპორტის სასახლის სალაროებში დროებით. დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ.